მოძრაობა ისევ აიკრძალა ცენტრალური მაგისტრალის ქუთაისის ზესტაფონის მონაკვეთზე. გადაუღებელი წვიმების გამო ადიდა მდინარე ჩხარა, რომელმაც ისევ ის ტერიტორია დატბორა, რომელიც წინა კვირას რაიონში სტიქიის ეპიცენტრი იყო. მეწყერია იმერეთის რამდენიმე სოფელშიც. ირმა ჭოლაძე ისაუბრებს ადგილიდან. ირმა გისმენთ. თბილისის სენაკი ლესელიძის საავტომობილო გზის 206 კილომეტრი მდინარე ჩხარამ ბოლო 5 დღის მანძილზე უკვე მესამედ წაიღო. ადიდებულმა მდინარის წყალმა გუშინ დილით გამთენიისას დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის დამაკავშირებელი ცენტრალური ავტომაგისტრალის დაახლოებით 30 მეტრის სიგრძის მონაკვეთი მოიტაცა. შემთხვევას საბედნიეროდ მსხვერპლი არ მოჰყოლია. მე შეგახსენებთ, რომ ბოლო 5 დღის მანძილზე ეს მდინარისგან გზის დაზიანების უკვე მესამე შემთხვევაა. გზა პირველად აღნიშნულ მონაკვეთზე სწორედ 5 დღის წინ გადაიკეტა. დაახლოებით 4-ის ნახევარზე ისე მოვარდა მდინარე ჩხარა და გაიტანა ეს ახალი გაკეთებული გზა ისევ საბედნიეროდ არავითარი მსხვერპლი არ ყოფილა იმ პერიოდში ცოტა ინტენსიური იყო მოძრაობა. ეხლა დაიწყო ისევ აღდგენითი სამუშაოები, მაგრამ როდის იქნება, რა იქნება, უკვე არაფერი აღარ ვიცი. ძლიერი ნალექის გამო პრობლემები თბილისის სენაკი ლესელიძის 230 კილომეტრზე შეიქმნა, თუმცა გზის სამუშაოთა მწარმოებლებმა აღნიშნულ მონაკვეთზე გზის რეაბილიტაცია სულ რამდენიმე საათში შეძლეს. რაც შეეხება 206 კილომეტრს, სადაც ეხლა ჩვენ ვიმყოფებით, აქ სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს, თუმცა სამუშაოთა მწარმოებლები გზის აღდგენის რეალურ ვადას ჯერჯერობით ვერ ასახელებენ. მოხდა აღდგენილი მონაკვეთის დაზიანება, მიმდინარეობს გზის აღდგენითი სამუშაოები და უმოკლეს ვაში გზა იქნება აღდგენილი. უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა თერჯოლის რაიონის სოფლებშიც. სოფელ თუშში დღეს გამთენიისას მეწყერი ჩამოწვა, რის გამოც 35 ოჯახი ამ დროისთვის გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. თერჯოლის რაიონის სოფლებში არსებული ვითარების შესახებ ჩვენ ინფორმაციას მომდევნო საინფორმაციო გამოშვებებში მოგაწვდით. მადლობა ირმა ჭოლაძე საუბრობდა მოამბის ეთერში.